Mă îngoni dacă შეხვედრა თეირანში შედგა. Aia ხა კადრებს გაუშვებთ. Sadat გამოჩნდება რომ Vladimir Putin, Recep Tayyip Erdogan და Iranis prezidenti ერთმანეთს შეხვდნენ. Ეს შეხვედრები იყო საერთოც, შეხვედრები იყო ცალკეც და როგორც საერთაშორისო მედია წერს და ახლა ხედავთ, შეხვედრები იყო პირადით, სადაც ძირითადად რაც აერთიანებს ამ სამ ქვეყანას, საბოლოო ჯამში არის ამ დროისთვის. Am dorit să spun asta, pentru că turcetismul este un mehmit american, iar tebulistatea este beberijos critică. Am văzut că iranii mici nu sunt tavar de amnașare. Ucrainii sunt mici, ca ce ar fi să stii cu mama uțfonde. Da, uzda o teberos, spetsoperația, maddaia anunțului, nu America, lepsom, ne-am văzut un soplios, dar gansa cu trebuit Ucraina, zaptile, nenomati informații, s-a jaros și ne-ar trebui să stii din sori, domnul Mistusem za debut. În oficialul ăsta, asta nu este proces, să avem tipul garantore bi samidze, asta nu este proces, să avem tipul garantore bi samidze, și apoi dreți, hadia, iho, marțule uzeți, da, amazet, ruseti, tavisi piroli pirit, madloba sudbun, se jupta i perdoans, când nici artul obit carga țavice, țin, magram putini, arăzdosu cio de, vaci robi sunare, da, ca zgriat, da, pixire, arom, sluliat, om mohte cu Ucraina sportul de gigant, iar tu a sacirova, sluat, mă uit, sunt embargo de sancție, virusul horbal zeu, asta e ce am bătut. Nu știu, am ajame bel, anum, hare, bismir, gaucele, bulgan, schade, bașu, kit, hulotrom, cu ea nebi, terorismist, ține am de gzola, schola, și s-a zlus, așa le bita, pormit gaucele, bine, tumca, ma tu arpes, terorist, am zoli, s-a băbit, siria, și ahali, real, bișec, nu sunt steloba, s-a mi cu ea nebi, lideri, stkmit, și sini valde bulniari, în siria, suverenitate, și ei naciunul s-a interesat, rom, președinte, ma, siria, ze, Israelis mi-ar ganhorțele, bun, s-a mhadrut, au dat smai bizi dagmes, dar lideri, ma, Israelis, ma, cum e de bebis, a arătat și eu, s-a mhadrut, norme bizi, dar voi va ce ia pasez, Rusetma, Turketma, da, Iranma, ați motivat mit regiun și destabilizația situației. Ho! De a președinte, de a bizgan, s-a debit, momdeu, nu s-a mhadrut, șeful de reformate, celsue, s-a zbolom de, on, ruseci, gai marteba, șeful cribut, moscoșii, dar, da, ho, s-a. Ise ertadeti rats vergavige, ai Iranis prezidentan shekhodrisas, Rusetis Federatsiis drosha ratom ariqo, ai vergavige, archemze inervulot didat am ambis gamo, as meviklav taws, mere davekitkhebi randomimis, visats sakhmtsipo protokolis sauketso unarebi da chvebi sherchia. Ise erti rats movakherkhe nepsit tu unebliet, tu ubralot Upasuha, amit, sami zlis din Kremlin, rusetis prezidentis muhridan, șeconebas, pacti are Recep Tayyip Erdogan, Putin tan șehodraze, da, guian. Ai hot cu hedau, tam is hola prizam sa hol kadrebs, da, hoibit, tutna hevris gan malobaši, tutna hevris da, guian, ebit mi vidat, nu tu gavi toalisin, da, hoibit, hut tutam de, mouzia, tau iz droze Erdogans, Kremlin musat stelšida, manam de derepnepši opna, რომ შეხვედროდა ვლადიმერ პუტინს, აი ახლა კი ფაქტიურად როგორც გითხარით, აი ამ შეხვედრის დაწყების კადრებს უყურებთ სრულად. Სრულად და ვიდრე არ შემოუერთდა პუტინს თავად რეჯეპ ტაიპ ერდოღანი. Მინდა გითხრათ, რომ სხვათაშორის არანაკლებ ხო, აი ეს არის. Სადიყავი აქამდე შეგაი კაცო. Აი გამარჯობაო, იმან კაი სალამიო. Ჩვენ კიდე კაი სალამის და გამარჯობას ვამბობ. Vocle, dar arăna că nu sunt sacartul ăsta, tu ești da ruset, ești consultație, ești stros, e o erti tema. Romelica argaș grebula, e saris dolarze, angariș ce orebi, suarist, cum asta dacă au și rebit, am azi imgele, sma, am azi Bloomberg, iters, am azi sina pe roba, arun turcheti, am azi ce-ți lepsi, ce dar e bidazugo, sau alto rezerve bine. Sau țari, otomot tu, asta am 100% iani, inflație ispirove și rațeleva turcheti, și holo ruset, ești cum s-a aer tot, e să-mi bavi realurat sancțiuni urze colas, da riscăps și am țile, economica asta nu merge pe șoară. Și așa, în Rusia, da turcă cioris, proficiti va cioba și 8 miliarde dolari sancțiu, da, eseți braut, romviți odetta, moviniștot, scadia vi se za interes. Vidrem soplu, mecne, rebi, zahal, am bebi, mogi pe bit, vici, nu, ala elit, ce sam, mom za debul cola, și tam, ona trup, se ti tema, rom, asta sunt soplu, economica zbirjev, da, mat indexeps, cuariana daneru ulepta, a perioci, e sare heba asta la vista babies, e se heba am gerat Italia, sta, mis premier ministru Mario Draghi, romomat, coaliciuri, sam tarobo, ce utan hme blobis gamo, gadat goma ze ganas hadar, am denimetristin, misi gadat scotileba, uarpo, italis president, ma matarelam, შემდეგ იყო გარკვეული კონსულტაციები, მოკლედ ლეგენდარული, ოღონდ მაინც უფრო ფინანსურ წრეებში, ლეგენდარული Mario Draghi, შეიძლება არც გადადგეს და
pirikit gadmodges ukan, anu darches premier-ministris tanomdeobaze Italiis, ramats mqipe imedi gauchina birzhebs, rom politikuri krizisi Evropis ert-ert tavar ekonomikashi ar ikneba. Vnakhot Associated Press-i წერდა მასზე დაც რომ ბიზნესიდან დაწყებული უამრავი ბიზნეს გაერთიანებებით, სხვადასხვა პროფესიული გაერთიანებებით, თუ რიგით იტალიელებმა ათასობით მიმართეს დრაგის ონლაინ პეტიციით არ გადადგომაზე. ვატიკანის რაიმე თხოვნაზე საუბარი არ არის და არ ყოფილა მარიო დრაგისთან მიმართებაში, რომ ვატიკანსაც ეთხოვოს დარჩენილი იყო მარიო დრაგი იტალიის პრემიერ-მინისტრად, მაგრამ როგორც ჩვენშიც მოხდა რა, შეისმინა ეთყობა ხმა ერისა და ალბათ ხმა ღვთისაც მარიო დრაგიმ და დიდი ალბათობით აღარ აპირებს გადადგომას. Ხო და ვიდრე იტალიელები იყვნენ დაკავებული მარიო დრაგის დარწმუნებაში, დარჩენილი იყო პრემიერ-მინისტრის პოსტზე, შიდა ბაზრის რეგულირების ევროკომისარმა ტერიე ბრეტონმა, აგერ ბატონი ბრეტონი, გაახმოვანა ევროკავშირის გადაწყვეტილება, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებულია და პირველად ისტორიაში ევროპა ემზადება გაატაროს ზამთარი რუსული ბუნებრივი აირის, ანუ გაზის გარეშე. ამისთვის ევროკავშირის წევრ ქვეყნებმა არ უნდა დახურონ არც ადრე გაცხადებული გადაწყვეტილება, რომ ხურავენ ატომურ და ნახშირის გადამამუშავებელ საწარმოებს და მათ ეს ყველაფერი დასჭირდებათ, რათა ელექტროენერგიის გენერაცია უწყვეტად გაგრძელდეს. Da, დაპირებული ამბები გასული კვირა მეცნიერების სფეროსთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა NASA-მ James Webb-ის არჩეულებრივი James Webb-ის ტელესკოპის მიერ გადაღებული პირველი სამეცნიერო ხარისხის სურათები გამოაქვეყნა, ასევე აპარატის მიერ ეგზოპლანეტის ატმოსფეროს შესწავლის შედეგებიც გაასაჯაროვა. გარდა ამისა, პუტინმა რუსეთის კოსმოსური სააგენტო Роскосмосის გენერალური დირექტორი როგოზინი თანამდებობიდან გაათავისუფლა, მოგვიანებით სხვა შორის NASA-სთან შეთანხმების შესახებაც განაცხადა. რაც შეეხება სხვა სიახლეებს, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ჯეფ ბეზოსის კომპანია Amazon-ის სიეტლში დაფუძნებულ Hutchison-ის კიბოს ცენტრთან პარტნიორობით ზუზუსა და კანის სიმსივნის საწინააღმდეგო ვაქცინის შექმნაზე მუშაობს და კვლევას გეგმავს. ტორონტოს უნივერსიტეტში მომუშავე მეცნიერებმა კი ლაბორატორიაში ადამიანის გულის მარცხენა პარკუჭის მინიატურული მოდელი შექმნეს, რომელსაც პულსირება და სითხის ამოტუმბვა შეუძლია. მოკლედ, გასული კვირის მეცნიერების სფეროს მიმოხილვა სწორედ აი ამ სხვადასხვა მნიშვნელოვანი სიახლეებს აერთიანებს, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ. მაშინ ასე, ის რაც ძალიან ჭარბად ტრიალებს ბოლო კვირეებია სოციალურ ქსელში, ეს არის NASA-ს James Webb-ის კოსმოსური ტელესკოპის მიერ გადაღებული სამეცნიერო ხარისხის ფოტოები, რომელიც სრულად გასაჯაროვდა პირველი სურათი თესახში გამართულ პრეზენტაციაზე პირადად პრეზიდენტ ბაიდენმა წარადგინა. რამდენიმე საათის შემდეგ კი კოსმოსურმა სააგენტომ აპარატის მიერ დაფიქსირებული კიდევ 4 ფოტო, ასევე მის მიერ ეგზოპლანეტის შესწავლის შედეგად მოპოვებული მონაცემები გააცვლა. NASA-ს ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, რომ James Webb-ის ტელესკოპით გადაღებული ფოტო, რომელიც ჯო ბაიდენმა პრეზენტაციაზე წარადგინა, კოსმოსის ყველაზე შორეული და მკვეთრი ინფრაწითელი გამოსახულებაა, რაც კი აპარატებს ოდესმე დაუფიქსირებიათ. სურათზე SMACS 0723 სახელწოდებით ცნობილი გალაქტიკების ჯგუფია ნაჩვენები. აღსანიშნავია, რომ ფოტოზე ამ ობიექტებს ისეც ვხედავთ, როგორც ისინი დაახლოებით 4 მილიარდ 600 მილიონი წლის წინ იყო. სააგენტოს მიერ გავრცელებული ერთ-ერთ ფოტოზე გემის ხერხემლის ნისლეულია აღბეჭდილი, რომელსაც NGC 2372-ის სახელწოდებითაც მოიხსენიებენ. უფრო კონკრეტულად კი სურათზე ნისლეულის რეგიონია ნაჩვენები, სადაც კოსმოსური მტვრის ღრუბლებიდან ახალი ვარსკვლავის ფორმირების პროცესია ასახული. ფოტოზე სწორედ ახალგაზრდა მნათობებს ხედავთ, ჩვენგან 7600 სინათლის წლის მანძილზე მდებარე James Webb-ის ტელესკოპის კამერებით. ეს არის რა გითხრათ, NIRCAM-ით და მერით გადაღებული NASA-ს მიერ გასაჯაროვებულ კიდევ ერთ ფოტოზე. ეხლა ნახავთ პეგასის თანავარსკვლავედში მდებარე სტეფანეს კვინტეტს. ესე სტეფანეს კვინტეტია ასახული, რომელიც 5 გალაქტიკას აერთიანებს და ეს მოზაიკური გამოსახულება ჯერჯერობით James Webb-ის ტელესკოპით გადაღებული ყველაზე დიდი სურათია. ის 150 მილიონზე მეტ პიქსელს შეიცავს და თითქმის 1000 ცალკეული ფოტოსგან არის მიღებული. და ვიდრე ამერიკელები, სხვა შორის აი ამ
Andromeda's nisleulis, tu sva ciuri, cosmosuri sivcebis fotoebs avrcelebnen, an Kremlma Rusetis cosmosuri saagento, Roskosmosis generaluri direktori Rogozini, tsarsluši, shedrebit aktivuri politikosi da mere ukve, ais specialuri rusebi Karmushkas ro ezakhian, michenili samsakhuri Roskosmosi mises, mogli Rogozinis tanodeobidan moxsnes. Imaue dres Roskosmosma minda gitkhrat ro NASA-stan shetanxmebis shesakhib informatsia gaavrcela da Kremlis ganzkhadebit Rogozinis tanamdeobas kveqnis vitsepremieri, rakuia imas, Yuri Borisovi daikaves. Tsnobistvis Rogozini 2018 წლიდან ხელმძღვანელობდა Roskosmos da როგორც Peskovi უწყება სადაც სადმე მიუჩენთო ადგილს. Რაც შეეხება NASA-ს შეთანხმებას ის Cosmosului se agentul astronautului, rusului homaldit, holo, rus cosmonautului, NASA smir, dacă era boli aparatit, s-a arătat cosmosul s-a dus de gang za urebis, s-a șoaleba smistems. Imediat, dana ce însă smova strep, state și de bare, tornato, sunt universitate, mă mușa, mă mesne, reba, adam, ian, izbuli, smartschena, parcucis, miniaturul, miniaturul, modeli, șecnes, rispise, tot scali organul, suge de viga, moihenes. Da, mi se să hem, plevarta, nașromi, cam o tema advanced biology și Aquarneps, specialiste, bisganți, ha debit, helunurat, gamohoanili, gulis, parcuci, laboratoriul, pirobepsi, pulsire, bada citris, gadatum, boatski, ce uzli, da, asta nici nu avem, gulis, marțhena, parcuci, mnișune lovani funcția acistria, is aorta și jangbadit, gagerebul, si stumbav, somel, cemgom, scheulis, danarcen, nacel și cel de bada, inaslui, Toronto, universitate, smetni, ne-am parcuci, se sapnelat, biotau se badi, polimere, polimere, bisgan, dam za debulim, sirezom, is construcție, bigamoi, tenez, atac, Sovili sam canzomile bași gazarda. Badise structură și gulis conti sugere de bimo atauses, dar este nesit heși gazarde. Sugere de bimo atauses, dar este nesit heși gazarde. Sovili spenas kmitne. Romosat formas polimere bisgan damza de boli construcție. Bia zlevni. Sabolot, cleurema gulis sampenianic unti mires. Romosat se drogă pulsireba sitris Cada tombua se uzlia da, jandat și soplie organizații ismonace în bit, gultan dacă și revolida, au adevărat bit globalurat, ciclian obisga omcevis. Erter timp tavari mizezia da, am ahalma migine bamki, și s-a zluat momo al și agnișul mizezit, ciclian obisma ce ne belim nici nu l-am dat și am ținut. Din Britanie, în debare, Birmingham, Universitatea Chi, mă mușau, am clevrebi, ațha de benom, kibos am curnalul preparat, marom, îl testire, bise tabzia, și s-a zluat zurgistrin, izdazia nebizdros, nervebis regenerația și uțcos heli. Aia mi-e să fac specialiste, ma nașromi, gamuțe, ma clinical, translational medicine și gamu, acu, în esdat, am niște mușe, ba, sac, ma o dig drosa, da, harge ptanaris, dacă am și rebuli, a chidam, am din alea, și rad medicine, rebiu, cu așa, nu, an, can vitare, bi se tabzem, op medicamente, psi se ti dau, de bisam cu un austian, romotați, n-am de, mocmen de bis potențial, sați preparate, psi, hedave, nu, gire, ci DNA, mi-i da zian, neba, șesa zlua, campi robe buli, os, garco, uliti, pis, kibos, progresire, bi, an, zurgis, tu, mi-i da zian, nebi, dori, eu, șem, tu, și DNA, mi-i da zian, neba, zi, sapa, suhorea, gire, bi, sistema, TDR, zia, sau bare, activul de ba, specialistele bisericii am sistemis, chiriga activoreba, zurgistuinis, dazianebuli naționalebis, agenis proces aperheps. Am mecanismis tablocuitki, nervisa da misi funcții agena, ce s-a zlebeli, s-a cutare vara udi, ce s-a mazmugat, mecanismis, experimenti, compania AstraZeneca, s-a amnis candidat, ezidit, tahmarebit, ceatares, masa hematoempetetalur, barieris, gadalahua, da DNA-mis, dazianeba, se s-a fost horia girebis, da regulireba, ce uzlea, mecanismis, preparatit, hovelebzegamusades, Vreau maciuena. Rom preparat ismi rebiden, da, hobi da odhikuiri șemdec, scovelep și zurgistui nis tazia nebebi, agmoi pura, țin cu clinicuri, testire bebia. E, hai, hai, tu, soplios, mixte bebia, dacă argi am bebia, mod direct, scoat, am mereu că gauidet. Gauidet, ta si ujete pe gam za det, mega vrebo, tu bai gegma, som, ormociata si, virtualuri, samo șau adgili, șeknas, amazet mencu idreprinții, Hamdan Ibn Muhamedi, Twitter și Cersta, istului som, es Dubai, sașoaleva, smisem som, șevides, msoplios, at, metaversul, economic epis, rigși. Rad, Dubai, economica, 8 miliarde dolari, n-am smisem, sa nu calakisem client și da produs, da, ima teba, kide 8 miliarde sinustiție. Es, ise, romicodet, tore, deda calakisi, deda calakisi, merim, hebis mocaze, da, mice, bis data seba za saubrobs, a seriozul problema, holo, tavis druze, misi,
როგორ ვთქვა, პოლიტიკურად გამოზრდილი, მასთან ასოცირებული, შემდგომ უკვე ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური მეგვიდრე მორიგჯერზე იჩენს საშურ შეუალობას და ამჯერად ევროკავშირის მისიის ხელმძღვანელს, ანუ ელჩ კარლ ჰარცელს აცილებს ეპითეტებით, რომ ჰარცელი თურმე ყოველთვის აფუჭებდა ვითარებას და ურთიერთობებს საქართველოს და ევროკავშირის შორის, თითქოს თვითონ სხლავდნენ. Politicurile umbrăulesobi să ce mătuși pira tușenebeli romel salsahat politicur da ideea și cavela nai romcire sobașia să arzdrus gama uciu da calculații să nrai mi bazisuri unar episodni tunca razib să obro tunca misi politicuri mentoris da heldam smelis pacti urat vercert ma tarmod geniu ma cadrma anu candidat ma vercert tanam debo baze verga amartla să obari abidzina Ivanișulis cadrepse amaz mi aruam bob ვისაც გაქვს სურვილი, დაეკითხეთ ყველა და ნებისმიერ ყოფილ მინისტრს და პრემიერ-მინისტრს ან გუნდის პოლიტიკურ წევრებს და იგივეს მოისმენთ, რაზეც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური მემკვიდრე საუბრობს, ანუ კარლ ჰარცელზე, რომ ისინი თურმე აფუჭებენ საქმეს. აქ უკვე სხვა პრობლემამაც იჩინა თავი, რომ ელემენტარული ქართული სტუმართმოყვარეობის და ადაცესების უგულებელ ყოფაა და ამბავია უფრო მაღალი, მაგრამ ჩვენთვის მდარე, სრულიად მდარე პოლიტიკური მიზნებისთვის. Ai sul esaris, trevandeli politica, dar misi umravle sobat, stai ac certilis da smanam duo ceileba. Sfat ce zahle biscanavos, ancate biscrepas, ezita da albat risat gagzel de ba, uchoile ptan șefot risas, tahoru kars mirmat, schadia, sa idanat schoile lazek, argadismis, oruelis permis, hru, hmet.